როგორ განვითარდება თქვენი ფინანსები აპრილის თვეში? მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. მე მქვია ვიქტორია, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება აქ და მოდით ორ ვარიანტად ნახოთ დღეს საჯარო გაშლა თემით თუ როგორ განვითარდება თქვენი ფინანსები აპრილში. არჩიეთ თქვენთვის სასურველი ვარიანტი, რომელიც მეტად მოგიზიდავთ. და ვნახოთ აბა როგორ განვითარდება პირველი ვარიანტის ფინანსები აპრილში და მეორე ვარიანტის ფინანსები აპრილში. პირველი ვარიანტი ასეთი გვაქვს, მეორე ვარიანტი ასეთი. არჩიეთ თქვენთვის სასურველი, თუ გჭირდებათ დააპაუზეთ. პირადი კონსულტაციის მსურველებმა მომწერეთ პირადში, იმიტომ რომ პირადი კონსულტაციები ყოველთვის არის ბევრად უფრო ზუსტი და ბევრად უფრო მორგებული თქვენზე. და მოდით დავიწყოთ ახლა ჩვენ პირველი ვარიანტიდან, ვინც ამოირჩიეთ პირველი ვარიანტი და აქ ამოვიდა ჩვენთან არკანი მეეტლი. აქ უპირველეს ყოვლისა იქნება აუცილებლად ფინანსური ენერგიის წინსვლა, გარკვეული ზრდა, ფინანსური თვალსაზრისით, კარიერული თვალსაზრისითაც სხვათა შორის. იცით, საკმაოდ ბევრ თქვენგანთან აქ შეიძლება იყოს პატარა მგზავრობა, მოგზაურობა, ან გადასვლა, მაგალითად ერთი სამუშაო ადგილიდან მეორე სამუშაო ადგილას გადასვლა, ან ერთი კარ-მიდამოდან მეორეში გადასვლა, ხო? თუ ვიღაც რაღაცასაც გეგმავდით, იცოდეთ რომ გამოგივათ აუცილებლად აპრილის თვეში. მაგალითად ქირით თუ ცხოვრობ და სხვაგან თუ გინდათ გადასვლა ან რაღაც მსგავსი, აუცილებლად გამოგივათ. და პლუს შესაძლოა ახლა ცოტა სასაცილოდ მოგეჩვენოთ, მაგრამ კონკრეტულად ამ არკანში ახლა ამ მომენტში ვხედავ ტრამპს. ამიტომაც ხო, არ დავიწყებ ახლა ტრამპის გაკიცხვას და ასე შემდეგ, მაგრამ პირადად ჩემთვის ეს იმის ნიშანი არის, რომ თქვენი ფინანსური ენერგია საკმაოდ კარგად განვითარდება აპრილის თვეში. კარგი, დავამატოთ არკანები და ვნახოთ, როგორ განვითარდება პირველი ვარიანტის ფინანსები აპრილის თვეში. კიდევ მითხარი აბა. არკანი სულელი, ნულოვანი არკანი, უფროსი არკანი, კიდევ ერთი მეგობრებო. ხმლების 7-იანი, რას ეხება ეს ხმლების 7-იანი? პენტაკლების რაინდი და პენტაკლების 4-იანი. მეგობრებო, შეხედეთ, პირველ რიგში მოდით ვიტყვი ასეთ რაღაცას. ფინანსური ენერგია განვითარდება, კი ბატონო, აქ ზრდაც იქნება და ეს ყველაფერი, მაგრამ შეხედეთ, აქ არის თქვენი ენერგეტიკული, თქვენი ფინანსური ენერგიის სრული განულება. და რას ნიშნავს ახლა ეს? პირველ რიგში აქ ძალიან ბევრი რაღაც თქვენს რეალობაში აპრილის თვიდან თავიდან დაიწყება, ვიღაცისთვის ეს იქნება ერთი ადგილიდან გავიმეორებ მეორეში გადასვლა, ვიღაცისთვის ეს იქნება რადიკალური კარიერის ან სამუშაო სფეროს შეცვლა, ხო? შესაძლოა სხვა ქალაქში ამ ქვეყანაშიც კი გადახვიდეთ საცხოვრებლად ან წახვიდეთ სამოგზაუროდ, ამასაც არ გამოვრიცხავდი ნამდვილად, იმიტომ რომ აქ ჩანს ძალიან ბევრი გზა. და გზა როგორც პირდაპირი, ანუ ფიზიკური გაგებით, ასევე გადატანითი მნიშვნელობითაც, ანუ რაღაც შინაგანი სრულიად ახალი გზა, ენერგეტიკული განახლება. ამიტომაც აქ პერიოდულად იქნება სავარაუდოდ ჩავარდნები, თუმცა თქვენ ამ ჩავარდნებს არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეუშინდეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში აპრილის თვეში თქვენი ენერგია, ფინანსური ენერგია იქნება ძალიან მყარი და ძალიან სტაბილური. ერთადერთი გირჩევდით, რომ ცოტა ფინანსური ენერგია, თანხები გადადოთ აუცილებლად ცოტა მაინც და ნახეთ ენერგეტიკულ ქურდობასთან იყავით ცოტა ფრთხილად. აქ მოსალოდნელი არის ენერგოინფორმაციული ქურდობა, ამიტომაც მაქსიმალურად პირველ რიგში ჩართეთ ინფორმაციული ფილტრი, მოდით ასე ვიტყვი, ყველაფერს და ყველასგან დაიჯერებთ მაინც და მაინც. ეს ერთი და მეორე, თუ რაღაც ახალი შანსი, ახალი პოტენციალი, ახალი კარგი ამბავი ჩნდება თქვენს რეალობაში, იჩქარებთ და ყველას გაუსიარებთ პირდაპირ გეუბნებით. სხვა დანარჩენის კუთხით აქ ჩანს ზრდა, კონცენტრაცია სხვათა შორის ფინანსური ენერგიაზე, აქამდე თუ რაღაც უენერგიობა იყო ან გაურკვევლობა, ნელ-ნელა ეს აუცილებლად გაირკვევა და მოგვარდება, ამიტომაც არ იდარდოთ და სხვა დანარჩენი უკვე გითხარით. პირველი ვარიანტი. ძალიან დიდი მადლობა და გადავიდეთ ახლა ჩვენ მეორე ვარიანტზე. მეორე ვარიანტი ვინც ამოირჩიეთ.
მეორე ვარიანტი, აქაც უფროსი არკანი იმპერატორი კაცი. ნუ აქ მე ვხედავ გარკვეული სტატუსის, რეპუტაციის ზრდას. თუ თქვენ მაგალითად მუშაობთ კლიენტებზე ან აუდიტორიაზე, აქ აუცილებლად იქნება კლიენტებისა თუ აუდიტორიის ზრდა აპრილის თვეში, თანაც საკმაოდ ინტენსიური. აქ თითქოს იგრძნობა თქვენი რეპუტაციის გაუმჯობესება. თქვენი რეპუტაცია გახდება უფრო ძლიერი, უფრო მყარი, სადღაც უფრო იდუმალიც კი. დავამატოთ არკანები და ვნახოთ აბა როგორ განვითარდება მეორე ვარიანტის ფინანსები აპრილის თვეში. არკანი კვერთხების ათიანი. მეგობრებო, დასვენების შესახებ არ დაგავიწყდეთ. თასების ცხრიანი, პენტაკლების ცხრიანი, თასების ექვსიანი და თასების ხუთიანი. ნახეთ მეგობრებო, აქ პერიოდულად შეიძლება იყოს გადამწრობის შეგრძნება, გადაღრილობის შეგრძნება, ამიტომაც პერიოდულად მაინც აუცილებლად დაისვენეთ მეგობრებო მეორე ვარიანტი და ნახეთ ზოგადად რა თქმა უნდა მოდით იმაზე შევთანხმდეთ, რომ ბევრი ფული ავტომატურად ძალიან ბევრ შრომას და ძაღლივით შრომას არ ნიშნავს, ხო, ეს ერთი. თუმცა ბევრი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, მოისაზრებს ბევრ შრომასა და ბევრი ენერგიის ჩადებას, ბევრი წარმატება უდრის ბევრ პასუხისმგებლობას, ხო? და რა თქმა უნდა, პერიოდულად ყველაზე საყვარელი საქმეც კი შეიძლება იყოს გადამღლელი და დამძრგუნველი, ამიტომაც აქ სავსებით შესაძლებელია პერიოდულად იყოს ემოციური კრიზისები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ემოციური კრიზისების დროს აუცილებლად დაასვენოთ საკუთარი თავი, აუცილებლად მეგობრებო, სწორი კვებაც, ასეთი რაღაცეებით ძალიან ხელს შეგიწყობთ და დასვენებაც არავითარ შემთხვევაში არ გამოგრჩეთ და მეცაც ვიტყვი მეგობრებო, დააფასეთ თქვენი შრომა. შეძლების დაგვარად დააფასეთ თქვენი შრომა. ნუ აიღებთ საკუთარ თავზე 10 და 20 კაცის პასუხისმგებლობას. 2 და 3 კაცის პასუხისმგებლობაც არ აიღოთ. მხოლოდ თქვენ თავზე აიღეთ პასუხისმგებლობა. და თუ გრძნობთ თქვენი შრომის გაუფასურებას, შეგიძლიათ ამომად გაუშვათ ადამიანის სამხიარულო ასოზე. მე გაძლევთ ამის უფლებას. თუ გითხავთ, ვინ მოგცა ასეთი გამოთქმის უფლება, უთხარით, რომ აი ვიქტორიამ მომცა ამის უფლება. ხო, სხვა დანარჩენის კუთხით აქ თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი შედეგები, მაგრამ ნახეთ, აქ თქვენ გელოდებათ თქვენი თავის დაფასების შედეგები. რაც უფრო მეტად დააფასებთ საკუთარ დროს, საკუთარ შრომას, საკუთარ ენერგიას, მით უფრო მეტად დააფასებს მათ სამყაროც და რა თქმა უნდა შესაბამისად დაგაჯილდოვებთ. უბრალოდ პერიოდულად დაისვენეთ, როგორც კი იგრძნობთ, რომ ოდნავ კრიზისისკენ, ემოციური კრიზისისკენ მიდიხართ. სულ ეს არის მეგობრებო, მე თქვენ ამაზე გემშვიდობებით, წარმატებები და ნახვამდის.